აქამდე რაც ამ სამ წლამდე ბევრი ზღადახდა მომიწია რა, სამჯერ თავს ვიკლავდი, მერე იქ რა ქვია, გერგეძე, მე ტრუსიკი სიცილით რო გისმენ რა არაადეკვატურია, სამჯერ თავს ვიკლავდი და ხო, ანუ რომ ისე ყაზბეგში რო მოკლედ რა, ეგ აღმოჩნდები, არ არის პატარა ამბავი, ტრუსიკით. მთაზე, ზამთარში ვიცი. ანუ ხო წარმოგიდგენია. ხო და და აი ბოლომდე აიარე, ხო? აი ფეხით ავედი გზიდან ახვა. ფეხით ავედი გზიდან რო ჩავედი, ლოცვების მამა გაბრიელის ხატი, ლოცვების წიგნი და რაღაცას ბუტბუტებ და ვერავინ ვერ მეკარებ, აი ძალიან საშიში პერსონაჟი ვარ, აი უსაშიში პერსონაჟი ვარ, რომ არავინ არ უნდა მომეკაროს იქ და ვერც ვერავინ ვერ მეკარებოდა, აი ხო ავედი. რომ მოგეკაროს, რა უნდა გითხრას, სხვა ენაზე გადავდო, სოფიანი ვარ. კაცო, გადავდო. ხო და იქ რო ავედი, თან ძალიან მართლა ბიჭო, ტრუსიკით რო ავედი, სამი თვე ფეხებს ვერ ვგრძნობდი, დაბუჟებული მქონდა, წარმოიდგინე. ქვემო დაიწყე გახსნა, სანამ გახდა. აი რო დავიძარე უკვე გერგეთისკენ, აი იქ დავიწყე რა, გახდა. რაც თოლი ეხა უნდა გადავრჩე, აი მაგით წავედი. ანუ ძალიან ცუდად ვიყავი მართლა. არა, ეგ იყო რომ აი ნუ აი მან მართლა ღმერთმა მიშველა რა. რწმენა. აი მართლა მან იყო რომ მეთქი ღმერთო. მე შენი მწამს. ღმერთიც და კაროჩე სადღაც გჯეროდა და გინდოდა გადარჩენა. რა თქმა უნდა, აი მე მაგას ვამბობ, რომ აი რწმენა არის რომ მინდა რა მჯერა რაღაცის რა, მაგას მართლა შეუძლია რომ მაგანა გიყვანა ვაფშე. მანქანა დელიკა ადის მარტო. დელიკა და მე ავედი. დელიკა და ზამთარში ტიტველი. საბურავების გარეშე ხო. გზაში გქონდა რამე აი ისინი აი რაც გაძლიერა რა იყო ის აი რამაც იქ იყო რომ იქ ყველანაირი კომპლექსი იყო რომ დამარხული რომ პირდაპირ ველაპარაკებოდი, ანუ ესმოდა არ ესმოდა ეგ უკვე მე ჩემთან მყავდა ღმერთო, მეთქი ეხლა გადამარჯინე რა, აი დღო. მომეცი შანსი. და აი მან ბევრი რამე გავიაზრე, ეხლა კი სიცილით ვყვები, მაგრამ ხო, არა, ძალიან დიდი, აი იქ ძალიან დიდი რაღაცები მოხდა რა. მithar სად.